1800-ის რუსეთ საქართველოს ომის საქმის გამოძიება ჰააგაში დასრულებულია. Არც ერთი ბრალდება ქართულ მხარეს. Საქმის დახურვის მიუხედავად ჰააგის პროკურორის ოფისი გააგრძელებს ომის დამნაშავეების ძებნას. Ეთნიკური ოსები გენერალ-ლეიტენანტი მიხაილ მინძავი, გამლედ გუზმაჩოვი და დავით სანაკოევი ბრალდებულები უნდა დააკავოს და საერთაშორისო ტრიბუნალს უნდა გადასცეს ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერმა ხელისუფლებამ. Ომის დამნაშავედ გამოცხადებულია კიდევ ერთი რუსი გენერალი, თუმცა ვიაჩესლავ ბორისოვის სასამართლოს ვეღარ წარსდგება. Რუსეთის საჰაერო სადესანტო ძალების მეთაურის ყოფილი მოადგილე, რომელსაც ბრალდების მიხედვით განზრახ შეუწყო ხელი ომის დანაშაულების ჩადენას, უკვე გარდაცვლილია. Საქმე დასრულებულად დღეს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორმა კარიმ ასად აჰმად-ხანმა გამოაცხადა. საქართველომ გაიმარჯვა, ამ გამარჯვებას კი ცალ-ცალკე თავის წარმატებად მიიჩნევს ხელისუფლებაც და ყოფილი მართველი პარტიაც. თუმცა ქართული მხარის ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება, რუსული ისკანდერების ნაწილები ჰააგას 2012 წლის შემდეგ გადაეცა. Iskanderovis namsxrovebis garda Haagashi Rusetis danashaulebebze araerti tomi devs kidev ram mtkitsabulebebi aks sakartvelos Rusetis tsinamdeg. Mariam Menabde isaobrebs. Iax sakmeze mushaoba ertma prokurorma daiqo da meorem daasrula da daasrula rogorchan sabolot, radgan Haagam dges chven gvitkhra rom agar aks ganzraxuli svadasva mimartulebebit chashalos es gamozeba, radgan vitareba arsebitat ar shetsrila, shesabamisat ertadert amotsana rats akhla matrchebat aris is rom am dasakherebuli braldebulebis pasughisgeba uzrunvalqon. Ratsheba imas tu ramtkitsebulebebis saputzvelze midioda sakmis tsarmoeba, unda itkvas rom amas konda randomime damaprkolebeli faktori. Ertis mkhriv is rom ruseti artanamshobobda gamozeebastan da meores mkhriv is rom gamozeeba daiqo arats khelqvalze, aramet 2016 tsels, rodesats patu benzudam sakutar pasughisgebobis kvesh aigo es sakme. Shesabamisat kartul mkhares moutsia tkitsebulebebis moziieba da es ari qomkholda mkholt iskanderi, ratkmaunda satelitebidan gadagebuli. Foto Masala sva beuri chanatsari da plus is rom teli am 7 tslis ganmalobashi prokuroris ofisis tsarmomadgenlebi chamodiodnen sakartveloshi da piradat esaubrebodnen im adamianebs vis tsinaagdegats dadasturda ara adamianuri moproba tsameba soflebis sakhlebis ganadgureba shesabamisat es qualaferi daerto am gamoziebas tkitsebulebebs da gaamqara kidets igi გადაწყვეტლებას რაც შეეხება წერილობითი ფორმა არჩია კარიმ ხანმა ამ გამოძიების დასრულების გასაჟღერებლად და შეგვიძლია ახლა მისი მთავარი არგუმენტიც მოვისმინოთ. Გამოძიების დაწყების დღიდან ჩემმა ოფისმა შეისწავლა მტკიცებულებები, რომლებიც შეიარაღებული კონფლიქტის ყველა მხარის მიერ სავარაუდოდ ჩადენილ დანაშაულებს უკავშირდებოდა. გამოძიების შედეგად 2022 წლის 30 ივნის პირველმა წინა სასამართლო პალატამ სამი ეჭვმიტანილი პირის დაპატიმრების ორდერები გამოსცა. ესენია მიხაილ მინძაევი, გამლედ გუჩმაზოვი და დავით სანაკოევი. ჩემს მიერ წარდგენილი ბრალდებები, რომელთა მიმართებაშიც გაიცა დაპატიმრების ორდერები, ეხება რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებული ოკუპაციის კონტექსტში ეთნიკური ქართული მშვიდობიანი მოსახლეობის თავისუფლების უკანონო აღკვეთას, წამებას, სასტიკ მოპყრობას, ძევლად აყვანასა და მათ უკანონო გადაადგილებას. დღეს შემიძლია დავადასტურო, რომ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს წარმოებაში არსებული საქმეების გარდა ჩემი ოფისი აღარ გააგრძელებს გამოძიებას ახალი მიმართულებით საქართველოს სიტუაციის ფარგლებში სხვა პირთა სავარაუდო სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობასთან ან სხვა ქმედებებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ვინაიდან გარემოებები არსებითად არ შეცვლა, საქართველოს სიტუაციის გამოძიების ეტაპი დასრულდა. Თავარი უწყება კი ვისაც ამ წლების მანძილზე პირდაპირი კომუნიკაცია ჰქონდა ჰააგის სასამართლოს პროკურორის ოფისთან, იყო სწორედ იუსტიციის სამინისტრო, რომელიც გამოეხმაურა კიდეც ამ გადაწყვეტილებას და მიულოცა საზოგადოებას, რადგან სტრასბურგის გადაწყვეტილების შემდეგ უკვე ჰააგაში მსგავსი დოკუმენტის გაჩენა, სადაც მთავარი ბრალდებული პირები არიან სწორედ აგრესორები, მათთვის არის უმნიშვნელოვანესი და ხაზგასმით აღნიშნავენ ისინი იმას, რომ საქართველომ როგორც სამართლებრივ, ისევ სამხედრო კომპონენტში სუბტატი იმუშავა და ეს უმნიშვნელოვანესია. დღეს უკვე ოფიციალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს სამხედროებმა 2008 წელს სამხედრო მოქმედებები აწარმოეს საერთაშორისო სამართლის სრული დაცვით და ნებისმიერი კითხვის ნიშანი, რაც შეიძლება ვინმეს ჰქონოდა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველომ დაარღვია თუ არა რამე ამ ომში, საბოლოოდ გამოირიცხა. დღევანდელი გადაწყვეტილებაში პროკურორმა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ დანაშაულები ჩადენილი იყო საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ, რომ მას ჰქონდა ეთნიკური ნიადაგი, რომ ეს იყო მასშტაბური და დანარჩენ ეპიზოდში, სადაც შეიძლებოდა
potențiurat საქართველოს რაიმე დარღვევა დადგენილი იყო, ეს ნაწილი მთლიანად ჩაიხურა. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. Ჩვენ დღეს უკვე თავისუფლად შეგვიძლია ვთქვა, რომ საქართველოს საერთაშორისო სასამართლოებში ყველა დავა სუფთად მოიგო. მოიგო ისე, რომ არც სტრასბურგში და არც ჰააგაში არ გამოკვეთილა არც ერთი დარღვევა. Საკითხს ბრიფინგი მიუძღვეს ნაციონალურ მოძრაობაში, სადაც აღნიშნავენ, რომ თავარი ახლა არის ის, რომ არც ერთ კომპონენტში არ გამოვლინილა საქართველოს ბრალდებულობა, არც კონკრეტული პოლიტიკოსებისა თუ სამხედრო პირების მხრიდან. Სამწუხაროა, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველანაირად ცდილობდა, რომ ბრალი მიხეილ სააკაშვილის და ქართველ გმირ სამხედროებს დაზდებოდა. ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებით კი ბრალი იქნა წარდგენილი რუსული არმიის გენერალ ბორისოვისა და მარინოტული რეჟიმის წარმომადგენლების მიმართ. Არც ერთი ქართველი მიერ ჩადენილი არანაირი დანაშაული არ დადასტურდა. Martol Gunchik, Agnishnavero, Mesvalper, Imis Dasturiarum, Simartle, Aris, Sakartolos, Mkhares, Agnishnavani, Masrum, Mesvalper, Umnishnolovanes, Dokumenti, Romelis, Istoria Starcheba, Da, Amabdrolat, Khas, Usuamen, Imasrum, Tsarsulshi, Akhseneben, Shezheba, Asetkva, Sakutar, Oponentebs, Tsarsulshi, Omistros, Dashoku, Shetsomebs. Minda Kartul Sazogadoebas, Kartul Sakhentsipos, Miuluso, Gamarjveba, Romelsats, Didi Khania, Lerudit. Didi Khania urut am gamarjobas qualaphis miuxedavat, imis miuxedavat rom chven qvalda kveqanashi tsina khelisupleba romelis Iskanderis natsilebs malavda Haagis da Strasbourgis sasamartloebisgan. Chven qvalda tsina khelisupleba romelis zalyan tsnobil 1633 rezolutsiashi khels atsedda da mkhars uchirda motsemulobas rom kartvelma samkhedroebma daiqes sabzolo mokhmedebebi da Rusetis sheteva iqo sapasukho. Am qualaphis miuxedavat kartvelma sakhmelnikom didi mtsdelobit, didi metsadineobit, didi shromit iustitsiis saministrom moakherkha rom kartul sakhmelnikos moeqvebina gamarjveba, mashin rodesats prokurorma Haagis sasamartlos dakhura gamozeba da braldebulebi da ეჭმიტანელები ასე დავარქვათ შემთხვევაში არიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებისგანაც არც ერთი არ წარმოადგენს ქართულ სახელმწიფოს საბედნიეროდ, მხოლოდ მათი დადანაშაულება ნიშნავს იმას, რომ ქართულმა სახელმწიფომ ეს ბრძოლა, დიდი ომი უკვე საერთაშორისო სასამართლოში მოიგო და ეს არის მისალოცი ამბავი ქართული სახელმწიფოსათვის. Შეგახსენებთ, რომ ჰააგის სასამართლოს პროკურორის ოფისი აქამდე ძირითადად აფრიკულ კონფლიქტებზე იყო ორიენტირებული და რუსეთ-საქართველოს 2008 წლის ომი იყო პირველი ევროპული შემთხვევა და აქვე უნდა ითქვას ის, რომ ეს არის პირველი შემთხვევა ჰააგის სასამართლოს პროკურორის ოფისის არსებობის განმავლობაში, როდესაც მათ დაასრულეს საქმე იმ საქმის წარმოებიდან გამომდინარე, რომელსაც 7 წლის განმავლობაში აგრძელებდნენ. Madloba, Haagis prokuroris gadaçqvetilebaze da sakartvelos mier saerteshorso sasamartloshi mogebul kidevert sakmeze Maria Menabde saobrobda.